მივესალმებით ჩვენს მოსახლეობას, მე მინდა რამდენიმე განცხადება გავაკეთო ბოლო დღეების განმავლობაში განვითარებულ მომენტთან დაკავშირებით. პირველი, რა თქმა უნდა, მე მსურს კიდევ ერთხელ გამოხატო ჩემი გულწრფელი წუხარება და სამძიმარი გამოუცხადო ალექსანდრე ლაშქაროვას ოჯახს, მის ახლობლებს, მის კოლეგებს და ყველას. რა თქმა უნდა, ნებისმიერ ადამიანის გარდაცვალება ეს ტრაგედია, ნიშნულობა არ აქვს რა მიზეზი შეიძლება იყოს ამის უკან. მე მინდა მოსახლეობას უთხრა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო აქტიურად მუშაობს, გუშინვე ჩაატარა ძალიან ოპერატიულად შესაბამისი სამუშაოები. ამას გარდა მოგახსენებთ, რომ დანიშნული არის ექსპერტიზა, თვითონ გარდაცვლილი ოჯახის, ასე ვთქვათ, პირის ოჯახის ინიციატივით და ტელევიზიის ჩართულობით მოთხოვნით, ასევე ჩართული არის პროცესში დამოუკიდებელი ექსპერტი და ყველა, ასე ვთქვათ, კითხვას გაეცემა ძალიან ამომწყურავი სრულყოფილი პასუხი უმოკლეს ვადებში. ამას გარდა მოგეხსენებათ, რომ ბატონი ვახტანგის უწყებამ გუშინვე გააკეთა მიმართო და განაცხადა მის თაობაზე, რომ დამოუკიდებელი საერთაშორისო ექსპერტი ჩაერთვება აღნიშნულ პროცესში, იმისათვის, რომ არც ერთ კითხვაზე არ დარჩეს გაუცემელი პასუხი. ასევე მინდა გითხრათ, რა თქმა უნდა, ჩემი შეფასება ზოგადად ამ დღეების განმავლობაში როგორ განვითარდა მოვლენები. რა თქმა უნდა, ეს არის მორიგი წარუმატებელი შეთქმულება სახელმწიფოს წინააღმდეგ, ანტისახელმწიფოებრივი და ანტიეკრესიული ძალების მიერ დაგეგმილი შეთქმულება ვერ შედგა და ვერასოდეს ვერ შედგება ჩვენს ქვეყანაში. ეს ტრაგედია ჩვენ ვნახეთ ყველამ, რომ სადაც გამოეყენებინათ ამ ადამიანის ტრაგედია საკუთარი პოლიტიკური მიზნების მისაღწევად. რა შეიძლება იყოს იმაზე ამორალური, როცა გარდაცვლილი ადამიანის ტრაგედიით ცდილობს საკუთარი პოლიტიკური მიზნების მიღწევას. რა თქმა უნდა, მნიშვნელობა არ აქვს რა მიზეზით დაიღუპა ბატონი ალექსანდრე ლაშქაროვა. ყველა მოძალადე იქნება აბსოლუტურად მთელი სიმკაცრით დასჯილი. პოლიციამ უკვე დააკავა 4 პირი, რომლებიც ჩართული იყვნენ აღნიშნული პირის წემის საქმეში. მე კიდევ ერთხელ მსურს განვაცხადო, რომ ნებისმიერი ძალადობა არის მიუღებელი. ჩვენ გმობთ, ყოველთვის დავგმობთ და ხელშეუშლით ნებისმიერ ძალადობას ქვეყანაში. ჩვენ არ დავუშვებთ ძალადობას ჩვენ სახელმწიფოში. რაც შეეხება ზოგადად ჩემს მიერ გაკეთებულ რეაგირებას, მეორე დილით მე რა თქმა უნდა დავგმე აღნიშნული ფაქტი. რა თქმა უნდა, ჟურნალისტების და ოპერატორების წინააღმდეგ მიმართული აღნიშნული წარმოუდგენელი ძალადობა არის აბსოლუტურად მიუღებელი. ეს არის წარმოუდგენელი ფაქტი და რა თქმა უნდა ჩვენ ამას ვგმობთ და პოლიციამ უკვე ყისიერად მოახდინა, მეორე დღესვე მოახდინა ამის თაობაზე რეაგირება. მეორეს მხრივ მე მინდა კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენ საზოგადოებას. მანამდე როგორ განვითარდა და როგორ მოვედით აქამდე. მოგეხსენებათ, რომ მე 5 ივლისს მთავრობის ხდომაზე წინასწარ განვაცხადე, რომ იგეგმებოდა ძალიან დიდი მასშტაბური პროვოკაცია ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მოსახლეობის წინააღმდეგ. მე კონკრეტული სახელი და გვარის ვთქვი, ვინც ამ რევანშისტული რადიკალური შეთქმულების უკან დგას. ეს არის ბატონი სააკაშვილი და მისი რადიკალური ჯგუფი. კითხვები დაისვა თუ რა კავშირი ჰქონდა მაგალითად LGBT თემს და მათ მიერ ორგანიზებულ, ასე ვთქვათ, ღონისძიებას კონკრეტულად სააკაშვილთან. მაშინ როცა მე განმარტე, რომ აღნიშნული ღონისძიების ერთ-ერთი თანაორგანიზატორი და მხარდამჭერი იყო ორგანიზაცია სირცხვილია, რომელიც აბსოლუტურად სრულად იმართება სააკაშვილის ორგანიზაციების მიერ. ეს არის დადასტურებული ფაქტი, მეგობრებო. მეორე, ასევე მინდა გითხრათ, რომ იგეგმებოდა ფართომასშტაბიანი სამოქალაქო დაპირისპირება, რაშიც უნდა მომხდარიყო საპოლიციო ძალების ჩართულობა და სახელმწიფოს, ეს იყო მათი მიზანი, რომ სახელმწიფოს გამოეყენებინა ძალა საკუთარი ხალხის და მოქალაქეების წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, ჩვენ ეს თავიდან ავიცილეთ, ჩვენ ეს რისკები, რა თქმა უნდა, წინასწარ ქონდა შეფასებული და ჩვენ ეს არ დავუშვით. რაც მოხდა, ბუნებრივ კიდევ მეორებ, რომ არის ძალიან ცუდი და სამწუხარო. მაგრამ მე მინდა ყველა შევახსენო, რომ ძალადობა, მეგობრებო, ხდება ყველგან და ყველა ქვეყანაში. მე რამდენი ფაქტ შევახსენებ ჩვენს მოქალაქეებს. ევროპის შუაგულში,
საფრანგეთში და არა მხოლოდ დიდ ბრიტანეთში, ყველგან. ჩვენ გვახსოვს კვირების განმავლობაში განუწყვეტელი, ასე ვთქვათ, ძალადობრივი, აგრესიული მანიფესტაციები, დემონსტრაციები. სადაც ათეულობით და ასეულობით ადამიანი დაშავდა. უამრავი დაიღუპა და დასახიჩრდა. გვახსოვს ამერიკის შეერთებულ შტატებში მომხდარი თვეების განმავლობაში მიმდინარე აგრესიული ძალადობრივი დემონსტრაციები. თელს ქალაქებში, სადაც მოხდა გადაწყვეტ ავტომობილების, კერძო ქონებების დაზიანება და ადამიანების დახოცვა პირდაპირ. ჩვენს ქვეყანაში კიდევ ვიმეორებ, რომ ჩვენ ეს რისკები წინასწარ შევაფასეთ, თქვით, რომ ეს არის დაუშვებელი, ჩვენ მათ LGBT საზოგადოებას წინასწარ უთხარით, რომ მათ შორის ჩვენს პარტნიორ ქვეყნების ელჩებს, რომ ამ აღლუმის ეგრეთ წოდებული ჩატარება რუსთავის პროსპექტზე შეიცავდა პროვოკაციულ ხასიათს. და ამის ჩატარება იყო დაუშვებელი. შესაბამისად, მე მინდა ვთქვა, რომ სახელმწიფოში, სადაც ბუნებრივად ხდება ძალადობას და კრიმინალიც, დანაშაული, არ შეიძლება ამის განზოგადება. რა თქმა უნდა, შეიძლება მოხდეს ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ქვეყანაში, მაგრამ ეს არ თქმა უნდა არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა მივიღოთ ქაოსი და უწესრიგობა. აქვე მინდა კიდევ ერთხელ განვაცხადო, რომ მე გარანტიას ვიძლევი, რომ ყველა ის მოძალადე, რომელიც ჩართული იყო აღნიშნულ პროვოკაციაში, იქნება სამაგალითოდ დასჯილი. მე არ მინდა, რა თქმა უნდა, სპეკულაციებზე საუბარი, გამოძიება რამდენიმე ვერსიაზე მუშაობს. მათ შორის იმ ვერსიაზე თუ როგორ მოხდნენ აღნიშნული აგრესიული პირები, რატომ მაინც და მაინც ჟურნალისტებზე გააკეთებს მიზანმიმართული შეტევა ოპერატორებს. ეს არის ლეგიტიმური კითხვა, რასაც გამოძიება უნდა გასცეს პასუხი. არსებობს ვერსია, რომ შესაძლოა აღნიშნული პროვოკატორების უკან იდგეს ასევე რევანშისტული რადიკალური ძალა. ჩვენ კარგად გვახსოვს, მეგობრებო, და არავის არ დაავიწყდება ამ ქვეყანაში. თუ რა მეთოდებით მართავდნენ აღნიშნული მოძალადეები და მკვლელები ჩვენს ქვეყანას. როცა ხდებოდა ტერორისტული აქტების დადგმაც კი საკუთარი მოქალაქეების და საკუთარი პოლიტიკური მიზნების მისაღწევად და ჩვენი მოქალაქეების წინააღმდეგ. რაც შეეხება ზოგადად გუშინდელ აქციას, კიდევ ერთხელ მინდა ჩემი მოსწრება, ჩემი შეფასება უთხრა ჩვენს ხალხს. ეს იყო კლასიკური ანტისახელმწიფოებრივი, ანტიეკლესიური და მასშტაბური ანტიეროვნული გზავნილები, რომელიც ჩვენ გუშინ მოვისმინეთ. გზავნილები მაგალითად იმის თაობაზე, რომ ითხოვდნენ აგრესიული გამოსროლები პატრიარქის დაკავებას პოლიციის მიერ. მე ბოდიშს ვიხდი საზოგადოებას უხდი, რომ აღნიშნულს ვიმეორებ. იმის გარდა, რომ ითხოვდნენ ჩვენს გადადგომას, ეს გასაგებია და ეს ნორმალურია, მათ ეს უნდა მოითხოვოთ, ეს არის მათი ოცნება. მაგრამ მე მინდა მოსახლეობას უთხრა, ვინ ითხოვდა ამ ყველაფერს? ჩვენ ზოგადად, რა თქმა უნდა, მივესალმებით დამოუკიდებელი, მიუკერძოებელი მედიის არსებობას ქვეყანაში და ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ თავისუფალი მედია განვითარდეს და რეალურად მიუკერძოებული მედია განვითარდეს ქვეყანაში. მიუკერძოებელი ჟურნალისტები განვითარდნენ. ჩვენ მათ ყველაფერს გავუკეთებთ, რაც საჭიროა. და მე კიდევ ერთხელ უდასტურებ პატივისცემას, ძალიან ბევრი პროფესიონალი მუშაობს მედიაში. მაგრამ მოდით ახლა თავს მოვიტყოვეთ და ზედმეტი გეგლუცობა არ არის საჭირო. თქვათ პირდაპირ. ოპოზიციური ტელევიზიები და აღარ ჩამოთ, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, მოსახლეობამ ძალიან კარგად იცის. თავარი TV პირველი ფორმულა პირდაპირ იმართება სააკაშვილის მიერ, მეგობრებო, და მათი მოპარული ფინანსებით. შესაბამისად, მათი დღის წესრიგი და ნაცმოძრაობის და რევანშისტული რადიკალური ძალის დღის წესრიგი არის აბსოლუტურად იდენტური. მათ აქვთ ერთი მიზანი, როგორმე ჩამოაგდონ ხელისუფლება და ისევ ძალადობრივი გზით მოვიდნენ ხელისუფლებაში. რაც რა თქმა უნდა მიუღწეველია, ამას ჩვენ არ დაუშვებთ. ერთადერთი გზა მათ მინდა შევახსენო, ხელისუფლებაში მოსვლის არის არჩევნებში მონაწილეობა, მეგობრებო. არჩევნებში კარგად მოგეხსენებათ, რომ რამდენიმე არჩევნები აგებენ ყველა არჩევნებს, კიდევ ერთხელ მოუწევთ მათ წაგება და ჩვენ დამაჯერებლად მოვიგებთ მოახლოებულ არჩევნებს. ასევე მინდა გითხრათ ჩემი შეფასება კიდევ ერთხელ, თუ რატომ ვიყავით წინააღმდეგი აღნიშნული აღლუმის, ეს ეგრეთ წოდებული აღლუმი, ჯერ ერთი აღლუმი რა სახელია. მე ვიცი ერთი აღლუმი. ეს არის ჩვენი ჯარის აღლუმი, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ჩატარდება. სხვა ზოგადად ღონისძიებები, რომელიც შესაძლოა ჩატარდეს განსხვავებული აზრის გამოსახატავად. ამისთვის არსებობს ნებისმიერი სხვა ლოკაცია, რომელიც პოლიციამ შესთავაზა LGBT თემს.
მე შევახსენებ საზოგადოებას, რომ მანამდე 13 წლის განმავლობაში აბსოლუტურად ყოველგვარი შეფერხების გარეშე ისინი იკრიბებოდნენ და აღნიშნავდნენ აღნიშნულ კვირეულს. არავითარი შეფერხება, არავითარი აგრესია არ ყოფილა. პოლიციამ მოახდინა ყველაფრის პრევენცია. მაგრამ როდესაც 95% ჩვენი მოსახლეობის არის წინააღმდეგი დემონსტრაციულად პროპაგანდისტული, ასე ვთქვათ, მარშის თუ აღლუმის ჩატარების, ამას მეგობრებო, ყველანი უნდა დავემორჩილოთ. ეს არის ჩვენი მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის აზრი. და ჩვენ როგორც ხელისუფლება, როგორც ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლება ვართ იძულებული, რომ ამას ანგარიში გაუწიოთ. ამას ყოველთვის გაუწევთ ანგარიშს. ის აღარ იქნება, როცა უმცირესობა წყვეტდა ყოველთვის უმრავლესობის ბედს. როცა მათი ძალადობრივი ხელწერით ნებისმიერ განწყობილებას გებულობდნენ საქართველოში. რა თქმა უნდა, კიდევ ვიმეორებ და შევახსენებ საზოგადოებას. ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ გამოხატვის უფლება, როგორც კონსტიტუციით, რა თქმა უნდა, კანონით არის გარანტირებული, მათ შორის ჩვენმა ხელისუფლებამ მივიღეთ ანტიდისკრიმინაციული კანონი, იმისაც რომ აღმოიფროს ნებისმიერი დისკრიმინაცია ნებისმიერი ფორმით, ნებისმიერი სახის და ჩვენს მოქალაქეებს არავითარი პრობლემა არ აქვს განსხვავებული ორიენტაციის ადამიანების მიმართ. ჩვეულებრივ ყოველდღიურ ცხოვრებაში. მაგრამ როდესაც ხდება პროვოკაციული მიზნით, პოლიტიკური მიზნით ამ ყველაფრის ორგანიზება, რა თქმა უნდა, ეს არის მიუღებელი. და ამას ჩვენ შევეწინააღმდეგებით, ვინაიდან ვიცით თუ რა დგას ამ მიზნის უკან. ამ მიზნის უკან კიდევ მეორე დგას პოლიტიკური მიზანი. სხვა არაფერი. მე ასევე მინდა გითხრათ, რომ პოლიციამ კიდევ ვიმეორებ, დააკავა მოძალადეები, კიდევ ვიმეორებ, რომ რა თქმა უნდა, არავითარი კომპრომისი არ იქნება ჩვენი მხრიდან. ჩვენ ყველა მოძალადეს ვაგებინებთ პასუხს და ჩვენს არ უნდა დავუშვათ. მეორეს მხრივ მოგეხსენებათ მეორე დღეს, როცა მოხდა, ასე ვთქვათ, არსებობდა რისკი იმისა, რომ მომხდარიყო დაპირისპირებული მხარეების შორის შეტაკება, პოლიციამ ძალიან მაღალ დონეზე იმუშავა და 100 პირი იქნა დაკავებული მეორე დღეს, აქციის დროს. 5 ივლისს 3500-მდე პოლიციელი იყო თელს ქალაქში მობილიზებული. და შევახსენებ საზოგადოებას, რომ ჩვენ ძირითად ღონისძიებას ველოდებოდით 5 საათზე და 6 საათზე. მათ შორის მინდა აღნიშნო, რომ რა თქმა უნდა აღნიშნული ძალადობრივი ფაქტები არ იყო არც მთავრობის და არც ეკლესიის ინტერესებში. შესაბამისად უნდა ვთქვათ, რომ ეს კიდევ ვიმეორებ, იყო მხოლოდ და მხოლოდ ერთი ადამიანის და ერთი პოლიტიკური რევანშისტული ძალის ინტერესებში. და რა თქმა უნდა შეიძლება ითქვას თავსებით თავისუფლად, რომ ეს იყო ასევე რუსეთის ინტერესებშიც. რომ მოხდეს ეროვნული, ასე ვთქვათ, განხეთქილების შემოტანა, ისედაც დაყოფილი საზოგადოების ხელახლა გახრეჩვა და ამის, ასე ვთქვათ, თუნდაც ევროპული ფასეულობების არასწორი გზით, არასწორი ფორმით ჩვენება და დისკრედიტაცია. ეს ყველაფერი ჩვენ ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად ესმით ჩვენს ოპონენტებს. მაგრამ ისინი გამიზნულად იმეორებენ და აკეთებენ იმას, რაც არის ჩვენი ქვეყნის, რაც არ არის ჩვენი ქვეყნის ინტერესებში. შესაბამისად, მე მინდა კიდევ ერთხელ ჩვენს მოსახლეობას უთხრა, რომ ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად სრული კონტროლი სიტუაციაზე. ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ დროს ნიშნულობა არ აქვს მედიის წარმომადგენელია ის ოპოზიციური მედიის წარმომადგენელია თუ არა. აქვს უფლება შეიკრიბოს, გამოხატოს საკუთარი აზრი კანონის და კონსტიტუციის ფარგლებში. მაგრამ აქვე მინდა ვთქვა, რომ ნებისმიერი ცდელობა, რომ გასცდეს მათი, ასე ვთქვათ, ქმედება კანონის და კონსტიტუციის ფარგლებს, იქნება მაქსიმალური სიმკაცრით აღკვეთილი. სახელმწიფოს და კანონის სახელით ყველა დაიჯება უმკაცრესად, ვინც გასცდება კანონის და კონსტიტუციის ფარგლებს. ეს არის რაც მინდოდა მეთქვა ჩვენი მოსახლეობისთვის. ჩვენ ახლა თავარი დღესასრიგი გვაქვს ჩვენი ქვეყნის განვითარება, მეგობრებო, ჩვენი ეკონომიკის სწრაფი აღდგენა, რომელიც ძალიან პოზიტიური დინამიკა გვაქვს და მოგეხსენებათ, რომ ძალიან მაღალი ზრდა გქონდა ეკონომიკაში 45%, 25% მაისის თვეში. პირველ 5 თვეში ჩვენ გქონდა 11%-იანი ზრდა. ჩვენ ვიწყებთ ძალიან მნიშვნელოვან განახლებით პროგრამებს ყველა მუნიციპალიტეტში, უახლოეს ერთ-ორ კვირაში. აი ამ ყველაფრის შეფერხებას ვურთ
ამ დესტრუქციულ ოპოზიციურ ძალებს სამწუხაროდ. მაგრამ ისინი ამას წინ ვერ აღუდგებიან. ჩვენ მიძლევით ამის გარანტიას, რომ ეს პროცესი განვითარების გზა გაგრძელდება და რა თქმა უნდა ჩვენ გვექნება არჩევნები ოქტომბრის თვეში. ყველა უნდა ვიყოთ მობილიზებული მთელი სახელმწიფო და ვართ კიდევაც მობილიზებული, რომ მაქსიმალურად ღიად, შვიდად ჩატარდეს არჩევნები და ჩვენმა მოსახლეობამ დააფიქსიროს კიდევ ერთხელ საკუთარი არჩევანი. დაქვე მინდა ბოლო გადაწყვეტილება გაცნობოთ. ჩვენ ორ ვიცე-პრემიერს ვნიშნავთ დღეს, ქალბატონი თეა წულუკიანი იქნება ვიცე-პრემიერი და ბატონი ლევან დავითაშვილი. დიდი მადლობა.